ძალიან პატარა ოჯახი ვარ გასკეთილი, მხოლოდ დედა, მამა და და. 4 ადამიანი ცხოვრობდით, ასე გავიზარდე. სანათესაოშიც მასე 3 და 4 თაობა ერთად ერთობ ჯახში ცხოვრობდა. მასეთი სანათესაო წარმახსენდება არავინ, ვერ ვიტყვი. თუმცა მე ვფიქრობ საკმაოდ სირთულე იქნება მაგ, როცა არის 3 და 4 თაობის განსხვავებული ადამიანები, იმიტომ თაობათა შორის არის მაინც აზრთა სხვაობა, მაინც სხვადასხვა შეხედულებებია და ძალიან რთული იქნება და მე როგორც ვიცი და შორიდან რაც ვინახია და იმედი არ ვწდები, შემთხვევაში ეს პატარა თაობა უთმობს დიდ თაობას და მე მინახე ტრადიციები, რის გამოც ხშირად შეხვედრილ ვარ, ნამდვილად შეხვედრილ ვარ, რასაც ახლა ვამბობ, რომ ეს რძლები, ეს პატარა რძლები არ იქაის დიდი მამანთლი რაც იტყვის, ბაბუა რას იტყვის, ბებია რას იტყვის, იმას ის არ მოწონს და ვერ აკეთებს, ამას ის არ მოწონს და ვერ აკეთებს, მას შეიძლება დიდი სული აქვს, რომ ის გააკეთოს ერთი კონკრეტული საქმე, პატარა კონკრეტული საქმე ძალიან ისე რომ არა, მაგრამ იმის გამო, რომ ის რას იტყვის, ის ვერ აკეთებს და მე მინახე ასეთი შემთხვევა მყავს თანამშრომელი, რომელსაც ყავს 90 წლის ბებია ყავს, მე მგონი, და სანამ სადმე წავა ჯერ იმ ბებიას უნდა კითხოს აზრი, მე დედამთილ მამამთილს უნდა კითხოს, მე კიდე დედამთილ მამამთილს ყავს, მე მგონი და რაიც აქ მე ვაპროტესტებ იმას, რომ თუ ამდენ თავას ვკითხე, რომ მე დღეს იქ უნდა წავიდე და უშოთ მეგობართ ამის ვლამი და ამდენ ადამიანს თუ ვკითხე, რომ უნდა წავიდე თუ არა და ეგენი სანამ აზრს გამოიტანებენ, მე რა უნდა გავაკეთო? ესე იგი ვერც ვერაფერს გავაკეთებ. წარსო ცხოვრებაში მქონდა ოჯახი, სადაც დედამთილ მამამთილზე მასზე უნდა მეკითხა სად მივიდოდი და ვერ გამოვიდოდი სახლიდან. რეალურად მშობლებთანაც კი ვერ მივიდიოდი, როცა მე სურვილი მქონდა. შესაძლოა ტირილი ყოფილიყო და ვერ მივშლიყავი. ქანსა და მოსამსახურეს შორის ვერ ხედავან განსხვავებას, რადგან ძალიან გული მტკივა. და ქალები არც ინტერესდებიან იმით, რომ ეგება აქვთ რაღაც უფლებები, კითხონ. თუ ინფორმაციას ვაწოდით, თუ ინფორმაციას ვაწოდით, არც კი ღებულობენ, მე ვინ დამეკითხება, მე ვინ მეკითხება, ჩემი საქმე არ არის, არა და მათი საქმეა ნამდვილად. მათი მოსაკითხია. ქალმა ბევრი არ უნდა ელაპარაკოს, ქალმა არსად არ უნდა წავიდეს სოფელში წასვლა, ანუ აქ სადმე და სადაც ჯდომი არ არის თქვით წავანოთ, სადმე რომ გახვიდე და განიტვირთ მომიღო არ არის და ერთადერთი არის მესოფესთან როგორ გადახვალ და ამას ჩვენთან უწოდებენ სოფელში წასვლას. სოფელში არ უნდა წავიდეს, ანუ არ ვინმეს არ უნდა გაესაუბროს, სადმე დრო არ უნდა ფუჭად არ უნდა დახარჯოს ამას, თუ ადამიანი გავადა რამე განიტვირთოს ღებულობს, ასაკმა ხალხს ეს გონიათ ფუჭად განვლილი დრო. ანუ სულ უნდა შრომობდეს, ქალი უნდა იყოს ახორში, ქალი უნდა იყოს ყანაში, ქალი უნდა იყოს ყველა საქმეზე, ქალმა უნდა დაულაგოს ქმარს საჭმელი. აჭარში 90% კაცების ვერ დაილაგებს, ელემენტრულად ვერ გაიცხელებს საჭმელს და ვერ დაილაგებს მაგიდაზე რომ ჭამოს. იმიტომ რომ ქალმა უნდა დაულაგოს, აულაგოს და ეს არის ერთგვარი მოსამსახურე ქალი, რომელმაც ყველას უნდა ემსახუროს. ბებიას, ბაბუას, ეს ქმრის ბებია ბაბუას, ქმრის დედას, მამას, ქმარს, იქ თუ მულია იმასაც უნდა ემსახუროს, ისე რომ ხმა არ უნდა ამოიღოს და მათ საწინააღმდეგოდ რამე არ უნდა თქვას, ვალდებულია და ემსახუროს. ოღონდ რატომ? აი ამაზე მე ყოველთვის ვამკითხავს, რატომ არის ეს ქალი ასე ვალდებული? ეგება რა არის ვალდებული? ეს ქმარიც არ არის სადმე ვალდებული? ქალმა უფრო მეტად უნდა დააფასოს ქმრის მშობლები, ქმრის მხარე, თუმცა ქმარი იმ დონეზე ვალდებული არათდროს არ არის, რომ ქალის მხარე დააფასოს. მაშინ თუ ქალი ასე პასუხისმგებელია ქმრის ოჯახის მიმართ, ეს ქმარიც არ არის პასუხისმგებელი ამ ქალის დედმამის ნათესავების მიმართ ვალდებული და პასუხისმგებელი? არა, მე ჯერ მსგავსი არ მინახია. მაგის გამო არა, უფრო სტერეოტიპული აზროვნება და მე უფრო წარმართული და სადღაც შედამოდი. ეიტან რომ ხშირად დაუშვათ შუშანიკის წამებაში, შუშანიკი ამბობს ახლა უცლაც არ წავიდე, ეს ყოფილი არც აქამოდე, თუმცა დედათა და მამათა ერთად ჭამოს პური. და ეს ჩვენთანაც არის ეს ტრადიცია შემორჩენილი, ამას ამბობ მე-4 საუკუნეში შუშანიკი, თუმცა მაშინ ისლამი საერთოდ არ არსებობდა და ჩვენთან არ იყო. და ძალიან მეორე რამ რაც აქ ჩვენ სოფელში არის შემორჩენილი, შუშანიკში ფიქსირდება. სიტყვები და რაღაც მოქმედებები აქ არის კიდე და შემორჩენილია და ეს არის მე-4 საუკუნიდან მოყოლებული, დღეს კიდე რომ შენარჩუნებული გვაქვს და ისლამი დამერწმუნეთ რომ აქ რამე შუაში არ არის. ეს არის ეს ჩემი შეხედულება, მე ეს მიმაჩნია აბსოლუტურად. ეს არის წარმართული დროიდან წამოსული ბევრი სტერეოტიპი, დარჩენილი, განჯდარი და განშღენსული, რასაც მე ვფიქრობ, მას მარტივად ვერც განდევნი.
მაგალითად არ გაიტანეს ის რომ დაუშვათ მე დავანგრე ოჯახი და წამოვიდე როგორ გავაბედი იმ გვარიდან წამოსვლა და ჯერ იმ გვარში ეს არ მომხდარა თუმცა მაინც გავაკეთე თუმცა დღეს მე უკვე 4 წელიწადის განმავლობაში სათამაფოში სოციალურ სააგენტოში ვცხოვრობ ყველა სახეზიანი მიმდინარე დაწყებული იქიდან რომ ბავშვი წამართვეს ამაზე ძისიანი ვერ წარმოვიდგენია რომ მე იყოს და გააკეთეს ისე რომ ბავშვისა და ჩემ შორის არის გაუწყვება ეს არის ხელოვნურად ვეღარ წარმომიდგენია ამაზე დიდი ზიანი რა მე იყოს კი არის მატერიალური ფსიქოლოგიური იქ რაღაც რაღაცები მაგრამ ეგენი უკვე არის მეორე ხარისხოვანი და ის რომ ქარ არის იქ რომ წნეხის ქვეშ ხარ იქ რომ ყველანაირად გავიწროვებენ ყველანაირად ზღუდავენ და ის რომ როგორ გაბედა ქალმა და ოჯახიდან წავიდა ეს კიდე ტრაგედია ძალადობა და არამხლებ ძალადობა სანამ წამოვიდოდი ყოფილმა ქმარმა და აი ჯვარი დაიწერა სხვაზე მით უმეტეს მე როცა სარეველობით ვარ მუსლიმანი და ისიც თითქოს იყო მუსლიმანი ის რომ რელიგიას ფეხი კრა ის რომ ოჯახს ფეხი კრა ის რომ შვილს არც კი კითხულობდა ავტოფიტი წამოვიდი იქ რა უნდა მე გამეკეთებინა უბრალოდ დღეს კიდე არ მესმის რატომ უნდა გავჩერებულიყავი და მე შევხედე ჩემ ცხოვრებას. კიდე მე როგორ გავაბედე და კიდე შვილი რატომ მყავს? ოჯახი რატომ მაქვს და მე კიდე ნორმალური ცხოვრებით რატომ ცხოვრობ? ეს იყო კატასტროფა. ჩვენ გვარში მსგავსი არ ყოფილიო და 4 წელიწადია, ცოტა აკლი 4 წელიწად ცხოვრობ. პოლიცია, სოციალური სააგენტო. ჩემ საცხოვრებელი ადგილი გახდა ეს, თუმცა სამართალი მაინც ვერ ვიპოვე. ბავშვი ფსიქოლოგია უარესობის კემიდის, არც ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი არ არის, თუმცა სახელმწიფო სტრუქტურები ვერაფერს ვერ აკეთებენ. და არც არიან დაინტერესებული ხშირ შემთხვევაში ნეპოტიზმს ვაწყდები, დისკრიმინაციას ვაწყდები და ვერც ვერაფერს ვაკეთებ. ამაზე დიდი დანაკლისი, ჩემთვის ჩემი პირადი გამოცდილებით არაფერია, რომ შურისიების მიზნით ბავშვი სათამაშო აქციო წაართვა დედას, გამოიყვანო მდგომარეობიდან ფსიქოლოგიურად. გადაიყვანო ჭკვიდან. არ ვიცი, ეს არის ტრაგედია და მე ვფიქრობ, რომ თან ყოველთვის ცუდი ის არის, რომ სოციალურ სააგენტოში კვირაში 3 დღეს მინიმუმ ვატარებ და ბევრი ასეთი საქმე, ძალიან ბევრი საქმეა და ვფიქრობ, რომ საზოგადოება რაღაცნაირად თქმა უნდა აიმაღლოს. მხოლოდ ჩემი ერთი პრობლემა რომ იყოს, მე გავჩერდები და რამენარეთ მოვაგვარებ, მაგრამ მე რამენარეთ ადრე თუ გენ ამ ყველაფერს დაუძლევ. არ ვიცი, ვერ წარმომიდგენია, ახლა მართლა ვერ წარმომიდგენია როგორ, მაგრამ როგორმე უნდა დაუძლო. ყველაფერს ვაკეთებ რომ ეს დავძლიო და ჩემი შვილი ჩემთან იყოს და ნორმალურ ბავშვად, ნორმალურ ადამიანად აღზარდო. გასარდასა და აღზრდას შორის მე განსხვავებას ვხედავ და მინდა რომ ჩემი შვილი აღზრდილი წესიერი და პატრიოტი იყოს. თუმცა საზოგადოებაში ხშირია, ახლა ძალიან გახშირებულია შედარებას ვაკეთებ, ალბათ სტატისტიკაც იქნება მაგის რომ იშლება ოჯახი და ბავშვები რჩებიან ძალიან უაზრო გარემოში. ისე რომ ხშირ შემთხვევაში ან საერთოდ არ კითხულობენ მშობლებს, სამწუხაროდ ამ ასეთ რეალობასაც ვაწდები, ვამბობ, მე კვირაში 3 დღე ვარ სოციალურ სააგენტოში. სამწუხაროდ ვხედავ, როცა ველოდები რომ ჩემი შვილს მოიყვანებენ ან რაღაცა ხშირ შემთხვევაში რაღაცას ველოდები. ან საერთოდ არ კითხულობენ ბავშვებს, ან საერთოდ ეკაჩებიან დედა, мама და ეს ბავშვი უნდა გადაგლიჯონ. უბრალოდ თვითშეგნების პრობლემა არის. სანამ ეს თვითშეგნება არ ამაღლდება, სანამ იმას არ გაითავისებ მშობლები, რომ ბავშვი არ არის სათამაშო, ბავშვი არ არის ვინმე ის იკუთვნილება, ისიც არის ჩვეულებრივი ადამიანი, იმასაც ჭირდება ყველაფერი. იმას ისევე უნდა დედა და мама, მხოლოდ დედა ან мама არ უნდა, ორივე თანაბრად უნდა, ორივე რომ თანაბრად უნდა იზრუნოს, ორივე რომ თანაბრად პასუხისმგებლელია. ანუ შე შემთხვევაში ახლა ვიჯახებდი გაშლილს ხედა პასუხის მგებლობას ვერც ერთი მშობელი ვერ გზნობს შვილის მიმართ, ეს არის კატასტროფა ჩვენთვის. აი, მე რომ წამოვიდი და ოჯახი და შალი, მე ვფიქრობ, რომ ჩემი შვილის мама ვერანაირ პასუხის მგებლობას შვილის მიმართ ვერ გზნობდა და ვერ ხედავდა, უბრალოდ ახლა არის გამწარებული, რომ ალიმენტის გადახდა არ უნდა, მის გვარში ჯერ მსგავსი არ მომხდა, რომ ქალი წავიდეს ოჯახიდან და ეს როგორ მოხდა და სანათ ესე რომ განლანძღეს, აგინეს და აქედან გამომდინარე დაიწყო მერე ბავშვის მოკითხვათ, რომ საერთოდ არ კითხულობდა. საერთოდ სად იყო მის შვილი არც კითხულობდა და არც მომკითხია და კაი ხანს ისე ვიყავი წამოსული რომ არც მიმხდა რომ სახლში არ ვიყავი და სად მყავდა მის შვილი მართლა წარმოდგენა არ ჰქონდა მართლა არ იცოდა მის შვილი სად იყო არის ესეთი შემთხვევები ეს არ არის რაღაცა სათამაშო სიტუაცია ის ბავშვიც რომელიც იბადება ისიც არის ჩვეულებრივი მოქალაქე რომელსაც ჭირდება გაზრდა აღზრდა მსურნველობა და
არავის წინ და უკან როგორ თქვა კაჩავი არ ჭირდება ბოდიში და ჟარგონული სიტყვისთვის და გამიშვი დამაკავე სიტუაციაში ბავშვი არ უნდა იყოს. მე რასაც ახლა ჩემ შვილთან ძალიან განვიცდი რომ ვერადა ვერ მივეცის რასაც ახლა მე ვამბობ რომ არ უნდა იყოს. მე ჩემ შვილს ვერ ჩემი შვილი ვერ უზრუნველყავი ამ ყველაფრით. არ აქვს ის გარემო რაც უნდა ქონდეს, ანუ შვიდი გარემო. მოუწოდებ დანარჩენ მშობლებს ვინც არიან და ვინც სამომავლოდ მშობელი უნდა გახდეს, არ გააკეთონ ისე. დღეს მით უმეტეს განვითარებულია ყველაფერი, სანამ შვილს გააჩენ თუ არ ხარ დარწმუნებული რომ ვერ უნდა უზრუნველყო ყველაფრით, შეიძლება თავი დაიცვა და არ გააჩინო ბავშვი და თუ გააჩენთ უნდა იყოთ ასოხისმგებელი. ვალდებულნი მშობლებს მოუწოდებ ამ სიტყვებით, რომ ყველა მშობელი, ვინც ახლა მშობელია, ვალდებული რომ შვილზე იზრუნოს და ის არ არის ნივთი და ნივთად არ უნდა აღიქვას და ვინც აწი იქნება მშობელი, ისიც ვალდებულებაა აიღონ თავზე, რომ ბავშვები არ არიან სათამაშოები და ვერ ითამაშებენ ბავშვებით.